Ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავ ჩინეთის საქმეთა სამინისტროს, სადაც ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი ვლადიმერ ბორცვაძე ბრიფინგს მართავს. მოგესალმებით. გსურს გამოვეხმაუროთ ერთ-ერთი ტელეკომპანიის მიერ გავრცელებული ინფორმაციას კრიმინალური ავტორიტეტის მინდია გორაძის იგივე ლავასოღლის თურქეთის საპროფილედან გათავისუფლების შესახებ. ტელეკომპანიისა და ლავასოღლის უფლებადამცველის მიერ გავრცელებული ინფორმაცია არის სიცრუე, სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაცია და მიზანმიმართული საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა. თურქი სამართალდამცავების მოწოდებული ინფორმაციით, ლავას ოღლი, იგივე მინდია გორაძე, თურქეთში საექსტრაციო პატიმრობაში იმყოფება და ის მეზობელი ქვეყნის საპყრობილეში არის განთავსებული. შეგახსენეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მიმდინარე წლის 18 ივლისს აჭარაში ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებულ ჩატარებულ ღონისძიების შედეგად 10 პიროვნება დააკავა. კანონიერ ქურს მინდია გორაძეს კი ბრალდება დაუსწრებლად წარუდგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით ლავას ოღლი ინტერპოლის წითელი ცირკულარით იძებნება. თურქმა სამართალდამცავებმა ლავას ოღლი მიმდინარე წლის ოქტომბერში ტრაბზონში დააკავეს. მინდია ლავას ოღლი 2018 წლის 20 ივნისს ქუთაისის საქალაქო სასამართლოს განაჩენით ასევე ცნობილი იქნა დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმა მუხლის მეორე ნაწილით, რაც გულისხმობს კანონიერ ქურდობას და მას თავისუფლების აღკვეთა 12 წლის ვადით მიესაჯა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაა. შეგახსენებთ, რომ ქურდულ სამყაროსა და მასთან დაკავშირებული კრიმინალური მენტალიტეტის აღმოფხვრის მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით სისხლის სამართლის კოდექსში განხორციელებული ცვლილებების საფუძველზე ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებული დანაშაულებრივი ქმედებების ჩამონათვალი გაიზარდა. კერძოდ, მიმდინარე წლის აპრილის თვიდან კანონიერი ქურდობისა და ქურდული სამყაროს წევრობასთან ერთად სისხლის სამართლის წესით დასჯადი გახდა ქურდულ შეკრებაში მონაწილეობა, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერა და ქურდულ სამყაროს წევრისთვის ან კანონიერი ქურდისთვის მიმართვა. დიდი მადლობა. მას ასე როგორც ძალოვან უწყებაში განაცხადეს კრიმინალური ავტორიტეტ ლავას ოღლის, იგივე მინდია გორაძეს თურქეთში საექსტრადიციო პატიმრობა აქვს შეფარდებული და ამ მომენტისთვის მეზობელი ქვეყნის საპატიმროში იმყოფება, ხოლო რაც შეეხება რუსთავიორის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, თითქოს ის საქართველოში ჩამოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროში სიცრუე და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა უწოდეს.